ნობელების ტექნოლოგიურ მუზეუმსა და აჭარის სპორტულ ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი ახალგაზრდა სპორტსმენების სახელოვნებო ნიჭის გამოვლენას ითვალისწინებს. Სწორედ ამ მიზნით მუზეუმში 15 წლის მოციგურავის ინგა ფუტკარაძის მიერ შესრულებული ნახატების პერსონალური გამოფენა მოეწყო. 25-მდე გრაფიკული აბსტრაქციის ჟანრში შესრულებული ნახატები ავტორმა 3 თვის განმავლობაში შექმნა. გამოფენა 1 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. Dres form de ba memorandum si pe acharis muzeum se da khalovnebis tsentrs shoris da amis pitski iqo inga putkaradzes personaluri gamopena is nobelis muzeumis megobarta klubis tsevri gakhlavt arachoulebrevi motsigurave shesenishnavi fermtseri romelis grafikul abstraktsias khatos da mravalmukhrevi nichis gamovlenas emsakhorebas soret aghnishnuli muzeum nicheri akhalgazdebis nichis gamovlena da aramarto es aramed bevri kargi sports ნიკოს რომელიც ცნობილი არ არის და არ არის გარეკლამებული ჩვენი კუთხისათვის არ არის ცნობილი ამიტომ გავაცნობთ ამ სოფლიო და ოლიმპიურ ჩემპიონებს და სპორტულ გამოფენასაც გავაკეთებთ სამომავლო ესეთი გეგმები გვაქვს თუმცა პირველში რა თქმა უნდა ახალგაზრდებს უფრო მეტი ყურადღება დაეცვა დღევანდელ ჩვენს გამოფენას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის რადგან ფიქრობ რომ ეს მხოლოდ დასაწყისია და მინდა რომ ამ დღიდან უფრო და უფრო განვითარდე და მომავალში უფრო შედეგი გაჩვენოთ და კარგი ნამუშევრები შემოგთავაზოთ.